ერთ მიუხედავად რომ პირადად მე არასდროს აღნიშნავ სასიყვარულო თარიღებს და არც განსაკუთრებით ვემზადები სასიყვარულო ისტორიებს სიამოვნები და ინტერესით ვისმენ. როგორც იქნა ეკახოფერიას ток-შოუში სასიყვარულო ამბების დრო დადგა. ზოგი მათგანი სევდიანი დასასრულით არის, ზოგიც კი ზღაპარს გავს. მოემზადეთ ეკახოფერიას ток-შოუში ჩვენი წვილები ცხოვრების თავარ გრძნობაზე. ეს გადაცემა არის სიყვარულზე. ჩემთვის ყოველთვის არის ძალიან საინტერესო ახალი ნამდვილი ისტორიის მოსმენა. საოცარი ადამიანი დათუნიკას ხილპლაძე. ტაში ბიჭო გიორგუნას გარეშე მე მგონია რომ ჩვენ უკვე ვეღარ წარმოგვიდგენია ვერ ჩვენი ქვეყანა, ვერ ჩვენი ფოლკლორი, ვერ ჩვენი ყოველდღიურობა თუ დღესასწაული. დათუნიკას ხილპლაძის მეუღლესთან ვართ ახლა ჩვენ, ქალბატონ მზია ჯინჭარაძესთან. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მზია. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის სევდიანი ისტორია, მე ვფიქრობ, რომ არის ძალიან ლამაზი ისტორია, იმიტომ რომ ესეთი ადამიანები იყავით ერთად. როდის შეხვდით ერთმანეთს? ჩვენ შევხვდით 96 წლის აგვისტოში ყავი სამედიცინო ინსტიტუტის მეშვიდე კურსის სტუდენტი. ჩავედი რაჭეში მეგობართან და მეგობარი მეუბნება. მოდი ამეღამ ძალიან ლამაზი კონცერტი ამბროლაურში. გამოა ძალიან ლეგენდა ბიჭი და ნახავ როგორ მოგეწონება. და მართლა სცენაზე იდგა ლეგენდა. და მაშინ ის დადიოდა სულიერად დიდი ეული. რამდენი წელს იყო მაშინ? 36-ის. და თქვი, უფალო, ეს კაცი ცხოვრების გზასაა აცდენილი. თუ დამაკავშირებ, ისე უნდა დაუბრუნო. არ ვიცი რატო თქვი გულში. ვრუნდები თბილისში, სოხუმიდან დედა მყავს და რადგან მამით რაჭველი ვარ, მინდოდა ესე რაჭისკენ დამებრუნებინა. სანამ რაჭაში პატარა სახლუკას ავაშენებდით, სასტუმროში მოათავსე. დავაბინავე. დედას რო ვაკითხავდი, ერთ-ერთ ჩაკითხვაზე ოთხი სალოცავად დავდიოდი ზემოკრიხში. შევიარე ისევ სოფუნასთან. ამ დროს აქ დავითი ისევ კეიფობს თამადაა. მოიცადეთ რომ ქალბატონო, მე რო ჩვენ წაგიყვანთ რომ მანქანითო. მეთქი არა, სალოცავზე მანქანით არ დადიან, ფეხი დაიარებიან. ეტყობა ეს ფრაზაც მოეწონა, რომ ჩამოვედი ხა სასტუმროში ვარ დედასთან. ამ დროს შუაღამის პირველი საათია და სასტუმროს დარაჯი მეძახეს. ქალბატონო, ტელეფონზე გეძახიან. იცით? რაიონის კოლორიტი გირეკავ. ლექსი მითხრა, მეც ლექსით უპასუხე. ტელეფონზე პირველი თქვენი გასაუბრება ლექსად იყო და რაღაც გასაოცრად ღამის 3 საათზე კარებთან არის კაკუნი. გავაღე ეს დგას. იცით როგორი დგომა ქონდა? რაღაცა გაცვეთილი ისეცვა და ქალბატონო, თქვენ კი არა, თამარ მეფეს აღვიძებდნენ შუაღამეს. დაპატიეთ. და ვარდი ქონდა ჯიბეში, ამოიღო ერთი და მაჩუქა. მან როგორ იფიქრა, რომ ოჯახი შეექმნა, ის სხვა დადიოდა. ეს მე მგონი ზეცაში გადაწყდა. ჭირდებოდა ალბათ ჩემნაირი ადამიანი გვერდზე ყოლოდა ეკა. იყო გასაოცარი ადამიანი, იცით? მე როგორც ქმარია დავკარგე, მე როგორც მეგობარი დავკარგე. მოდით ოჯახით დავიწყოთ, ხო? ამ სხირტლაძე ოჯახი არის ძალიან დიდი ხელოვანი ოჯახია. გიგა სხირტლაძეს ისეთი ლექსები აქვს დაწერილი, რაღაც ფანტასტიკური. პოეტი არის წინვალე. მამა. დიახ. არა მარტო პოეტი, დრამატურგი, რეჟისორი, თეატრმცოდნე, წლების მანძილზე კულტურის სახლის დირექტორი, დგამდა სპექტაკლებს, თვითონ იყო მსახიობი წინვალე და აი ამ ოჯახში ეძებოდა დავითი. ყოველ საღამოს მამამისი დაუბარებდა, ამდენი ჩამაბარე ვეფხვის ტყავსის. მას უნდა ჩაებარებდა, თუ ვერ ჩაებარებდა, კუთხეში იდგა ბავშვი თურმე სიცივეში რამოდენიმე საათის განმავლობაში. ბუნებრივად ნიჭი იყო, ბევრი მაშმადანი იყო ნიჭის. შეზო უცებ ეთქვა ყველაფერი. ლექსი დაედო, უცებ შაერიც ეთქვა. ადამიანი, რომელიც გადაბრუნებულ თებსეც ეკვავდა და ქორეოგრაფზე რო აბარებდა, იქ უნახავს იმ ილიკო და ნინოს. მოსწონებიათ.
და უთქვა რომ დღეიდან შემოხვალ სუხიშვილებში და ეს სუხიშვილებში მაშინ მოხვედრა იყო საოცრება იმ წლებში 76-ში. ხო, ნუ საოცრება იყო მოხვედრა გაამართლა. კარგად ცეკვავდა, მას აღჭირდები აღებული ვალში წყვილს ცეკვავდა. ბოლოს რაღაც არ მოეწონა. ხო. არ ვიცი რა არ მოეწონა, მე გარკვევით არ ვიცი და ბრუნდება რაჭაში. სამ თვეში ბატონი ილიკო უგზავნის წარმომადგენლებს სუხიშვილს რომ დაბრუნდეს სუხიშვილში თხოს, მაგრამ დავითის პასუხია: მე რაჭას ვჭირდები და რაჭაში უნდა ვიყო. ბავშვებს ასწავლიდა იქ. შემდგომ ხდება ეს რომ სწავლობს ტაში ბიჭოს გიორგუნას ილეთებს, რომ შექმნას ცეკვა, რომელიც იმდენად პოპულარულია, რომ ხალხს ხალხური ცეკვა ბრენდია. ხალხს ეგონა რომ ხალხ ბევრს ეგონა რომ ეს არ არის კონკრეტული ადამიანის დაწერილი. ვინ შექმნა ეს სიმღერა? სხირტლაძეებმა, ხო? სხირტლაძეებმა. ეს არის სუფთად ოჯახის სიმღერა და ცეკვა. მამამ დაწერა ლექსი, სიმღერა, მუსიკა და ცეკვა შექმნა დავით სხირტლაძე. მამაჩემის კრებულში ვნახე ასეთი ტექსტი: ტაში ბიჭო გიორგუნა არ გოუშვე გოგუნა, თორემ გავასაჯვარესა სხვა ბიჭს გამოაჯავრებსა, შენ ოლოლიქს მიგაგებსა სხვას მიანგრევს მოანგრევსა. დოუკვირდი მაგასაო, მაგ გიყიდის კაბასალო, კაბას რა ვადავაჯერებ ხალს ამისანასაო, სირი ნოზებს ვაკრეფინებ მისსა იავნანასაო. რა ვარძალში აუშენებ როლფი ქალის კაროს. გადიოდა ყველგან თებში ქალები, როცა დაღლილები მოვიდიოდნენ ყანიდან და უკვე ისვენებდა სანახშოზე, ჯდებოდნენ ქალები და დაირაეკავათ, ფანდურიეკავათ, გარმონიეკავათ და როცა ყავდნენ, ამას აპირდებოდა და იქიდან სწავლობდა ილეთებს და შექმნა თავის სახში და სხვათა შორის ეს არავინ არ იცის სოფელში, რომ ძროხებს წყემსავენ მიედინებიან. ერთ-ერთი წყემსი თვითონაც ყოფილა ერთი დღე და ძროხებს იყო ვითონ ჩემი მაყურებელიო და მათ წინ ცეკვავდა და მაშინ თქვიო, ოხო, ერთ-ერთიო ამერიკა დიდი იყო მაშინ, ხო, ძალიან დიდი და შევძლებ მე იმ ამერიკის კონტინენტზე ტაში ბიჭო გიორგუნას ცეკვას და მან ის გააკეთა ამერიკაში. საჩესრულდა ეს ცეკვა, ეს დადგა როკვა ანსამბლში, როცა ჩატა და ამ ცეკვის პრემიერა, ნესტრებოდა შევარდნაძე და ფეხზე დადგა და ტაშს უკრავდა. პრემიაც გადასცეს ამ როკვის ხელმძღვანელს, გამართა ბანკეტიც და ჩვენ წამოვედით. შეიძლება დღეს გადმოსახედიდან თქვა, რომ დათოს რაღაც ეთკინა, რომ არ თქვის რომ ეს დათოსი იყო. მეუთხარი, რატომ არ თქვი? მე როგორც მეგრული ცოტა ნარევს ისხრი, გავფიცხდი. რატომ არ თქვი? თორე მე ვიტყვი. არა, გაჩერდი. ცეკვა თვითონ დაიძახეს რომ დათუნიკასივა და მართლაც ესე მოხდა. აი, როდის მოიპოვა ამ ცეკვა მაის საყოველთაო პოპულარობა? შინ ანსამბლი ჩამოყალიბდა. შინ ანსამბლი ეძებდა ვინმე ისეთ მოცეკვავეს, რომ ერთი მოცეკვავე შექმნიდა ყველაფერს. ხო. და რო ჩამოვიდნენ თბილისში, მიასწავლეს, ესეთი არის დავით სხირტლაძის მოღვაწეობა, არტოს ბაღში ასწავლიდა ბავშვებს ცეკვას მთელი 8 წლის განმავლობაში. უამრავი ბავშვი ყავს ახსნილი. მოეწონათ ახლა შინ ანსამბლს და პირველი მათი პრემიერა მოხდა სამეფო თეატრში თბილისში. ეს იყო 2005 წელი. Ну, ეს იყო უკვე ბუმი. და აქედან იწყება, უკვე მიდიან გერმანიაში შეიძლება მიფრინავდა, მერე მიდიან საფრანგეთში, მიდიან ამერიკაში, მიდიან იაპონიაში, მიდიან აფრიკაში. ცეკვა აფრიკაში და ვიფიქრე ახლა აფრიკელებს როგორ გავაკვირებ ამ ტაში ბიჭო გიორგუნათიო და ფეხზე დადგნენო, გავგიშდიო და ტყიროდნენ. ქართველი ჯექსონი დაარქვეს მაშინ აფრიკაში თავიც. ჩვენთან პატრიარქი სტუმრობდა რაჭაში,
მე ტაში ბიჭო გიორგუნა ძალიან მიყვარსო ეს რამ დაგადგმევინაო ყოველ ღამე ძილი წინ უყურებ და მე ვიძინებო ამაზე დათო იყო აღფრთოვანებული რომ ყველაფერი გახსოვს შილო მან ჩახსოვლი რასაც ქართული ტრადიცია ქვია რთული იყო თქვენთვის იმიტომ რომ ეს არ იყო ორდინალური ადამიანი ძალიან რთულესი იყო დათუნეკას ხეტლაძის მეუღლეო რთულესი ეს კაცი იყო ყოველ დღე სავსე როცა ქალი ნახერხით სავსე თოჯინად გადაიქცევა უინტერესო ხდება ნებისმიერი კაცისთვის რაც არ უნდა სიყვარულით გაშღენთი უმა შექმნან ქალმა და კაცმა ოჯახი მე უფრო შვილები აღმავებენ ამ სიყვარულს შვილების დედამ ხდებიან და რა თქმა უნდა გრძელდება სიყვარული მაგრამ თუ მაინც ნახერხით სავსე თოჯინა ხდები უინტერესო და ბოლომდე გადაგშლის მამაკაცი ნებისმიერი უინტერესო ხარ დავითისნაირი კაცისთვის მithumetes და მithumetes როცა ჩვენ 20 წელი შვილი არ ყავდა როგორი სიყვარული უნდა ყოფილიყო ბოლომდე ძლიერი რომ ერთმანეთს სულ საინტერესო ყოფილიყავ ჩვენი ურთიერთობა თვის მე საღამოს მეტყოდა რაღაცას ახალს ვაჟაზე მე რა თქმა უნდა მეთქვა ბარათაშვილზე მსატყოფნაში უნდა ყოფილიყავი ამ ადამიანთან ყოველთვის რომ მას არ ეთქვა დაცარიელ და უკვე ჩემი მეუღლე პირველ რიგში სხვა ადამიანი თავმდაბალი მართლა დადიოდა კაცი ლეგენდა შეუმჩნევლად მსუბუქად მიწასაც არ ღლიდა სამოქალაქო ტანსაცმელში დიდი ბერი ერთხელ ავათიყო გულზე მამის გარდაცვალება ძალიან განიცადა მან და ტრაფიკის კლინიკაში დაწვარო ცოტა თავს მიხედამო და ამ დროს ლეიკემი დაავადებულ ბავშვებისადმი მიძღვლილი იყო კონცერტი ბადრი პატარსკას შუმა მოაწყვეს ოპერაში მიდიოდა გულიკომ უთხრა ის ვერ წავასაცებავთ საღამოს მე მეუბნება წავიდა ჩაფიძე კი ჩქარა მოიტანა და სასმუნდა ჩავწე უნდა წავიდე ტელევიზიაში ხშირად მიდიოდა რეკლამა თავგადაპარსული გო პატარა ბავშვის მეც მინდა სიცოცხლე აი იმ ბავშვს უნდა მიუძღვნაო და თუ მოგწევი სცენაზე მადლობელიც ვიქნებიო და წავედით მივედით ოპერაში ფიჭეიმა უთხრა ზერელეთ იცეკოდა ამ დროს ხო ექიმებიც ყველანი აქ იჯდნენ და გაოგდნენ რომ ეს აკმოვიდა იცით როგორ იცეკვა განა ზერელეთ არაფერი არ შეეცვლა და რო გავიდო და მეკითხა ხედავდი რომ გობს მოიწმენთ და თავგანწირვა შეეძლო. აი ესეთი კეთილშობილი იყო, გული მткиოდა რომ ბოლომდე ვერ ვიღიმებოდით ოჯახში, რადგან შვილი არ იყო. და მე ვიფიქრე, მოდი ამ ადამიანს ბოლომდე მივცემ საშუალებას გაღიმებისკუ და ნუ რა მანამდე მიმართებ ბევრ საშუალებას, რომ კონალობას ბიოლოგიურს მე ჩემ მოძღვას არ უთხარი, მეტრომ ამიკრძალავდა და დავადექე შენი დღეს და წამოვედი რომ სუროგაციის გზით გაჩენილიყო შვილი და მინდოდა მისი ჯიში არ გადაშენებულიყო. უფალს უთხარი გზაში რომ სულ ტაძრების ძირში ცხოვრობ ჩვენ რაჭაში. უფალო მე ვიცი რომ ცოდავ, შენ წინააღმდეგ მივდივარ და თუ ცოდავ და მაინც გეწინააღმდეგები, ხელი შემიშალე სადმე, ან ფეხი მომტეხე, ან ხელი მომტეხე, თორადა დამეხმარე. ეს ვრთხოვები ლეთი წმინდა გიორგის და წამოვედი თბილისისკენ. მოვედი. ფათობა დავითმა არ იცოდა. არა, მე ვიყავ დავითს, დავითასია. მითხა კარგი, მართლა შედგა ის ამბავი. მასაშორის ამ სახში ვაცხოვრე ის ქალ ბატონი, რომ მე მომევლო ჩვენი შვილისთვის და არაფერი არ მოკლებოდა, კარგი კვება რომ ჯანმრთელი დაბადებულიყო და ის ბოლო წელიწადი რაღაც თითქოს დავითი მიტოვებული ვიყავდა. აქეთ ვიყავი ამას პატრონობდი, იქ ჩავით ბენდი მართალია, მაგრამ უვლიდი იქით აქეთ და 4 თვეზე როცა უკვე ეხოზე უთხრეს ბიჭი იურმალაში ქონდათ კონცერტი და მე ვეუბნები დავით იცი ბიჭია. Ну, მე არ ვიცი იქ მისი ბღავილი ისეთი ყოფილა და ისე უცეკვია, ყველა გაგიჟებული იყო. სულ ახალი ილეთებით უცეკვია, უცხნიო იმ ჩემ პატარა ბიჭუნას გულში უთქვია. იძახოდნენ თურმე ასეთი ტაში არ ახსოვს იურმალას და დავითს რო იწევდნენ მეორე საცეკვაოდეთ შეარქვეს არიოლ ის კავკასი. ყოველთვის მიყვებოდა სადღაც დაარქმევდნენ უხარო და ისო დიდი ბავშვი. უხაროდა რომ ეს მისი ქართულობა გაქონდა. მისი კეთილშობილობას მინდა ხაზი გაუსვა. ხელფასის აღების დროსაც კი წითდებოდა და ფულს არ ითვლიდა. ეხლა მეთხეს ბიჭემა გარდაცვალების შემდეგ, როცა ემიგრანტები მოდიოდნენ ამის კონცერტზე, დავითს ეუბნებოდნენ, ჩაიხუტებდნენ, გულში აკოცებდნენ და ერთი მოხუცი ქალი იყო, თუ მოგტები ამეღამ აღარ ჩივიებდი, რომ საქართველო გამიცოცხლეო, ჩემი მონატრებული საქართველო. ეს ადგებოდა და ამ ემიგრანტებს ყველას ფულებს დაურიგებდა და რას მოგიტანდაო სახლშიო. საქართველოს ეხლა ემიგრანტებმა მოითხოვეს მერე რომ გახსნან ბავშვის ანგარიში, რომ ჩვენ ბატონ დავითს გვინდა გადაუხადოთ ვალი. ეს პერიოდი, ბავშვზე იყო ფეხმძი მე სუროგატი, ძალიან დიდ სიხარულს განიცდიდა. თურმე ხშირად საუბრობდა მე ხა მეუბნებიან, არ ვიციო ამ სიხარულს გაუძლებსო ჩემი გული. იცით, დავითს არ შეიძლება ითქვას რომ ის იყო უშვილო. ხო. მან უამრავი ბავშვი გასახლდა და თქვენ ვერ წარმოიდგენთ მის გასვენებაში როგორ ტიროდნენ ბავშვები. როცა ბოლო დღე იყო,
მე 20-ში არ უნდა წავსულიყავი, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ველოდებოდით ბავშვს. მითხრა რომ აი მეც ჩამოვალ, მალე უკვე შეგულებას იღებდა და მე გავზდი ბავშვს, მე ვიქნები ძიძაო, მეუბნებოდა. 20-ში დილით მაინც წავედი. თითქოს მარტო ვერ ვტოვებდი. მარტოობაც არ უყვარდა და ყვარდა ბუხარში ცეცხლი და წერა კიდეც მე შენახული მაქვს. თუ გიზგიზებს ბუხარია, დათუნიკას უხარია. და მეთქი ბუხარში ცეც დავანთებთ, მიულოცავთ პირველი რომ დედმამა გავხდით ამ წელს და ხვდებით, მის დედასაც დავტოვებდით კარგად დაბინავებულს და წამოვიდოდით სამწუხაროდ ეს 30 დეკემბერი ჩემთვის იყო ალბათ ბედნიერების ბოლო დღე ჩემ ცხოვრების. ჩავედი აქიდან რაჭაში, საში და ამერიკა რომ მივდიოდი არ მელოდა თუ მეთქე მე უკვე რიკოძე ვარ. აა რაჯი გარიხარ რომ მოდიხარ და მარტო არ დამტოვე ამ ახალ წელს. ახლა სადახარ, ახლა სადახარ, ვეუბნები, ახლა სურამში ვარ, ახლა უკვე ნიკოსმინდაში ვარ, უკვე ხოტებში ვარ. დახვედითაც ვერ დამწვა, იმიტომ რომ მუსიკალურის მასწავლებელს დავურეკეთ, ახლა უნდა გავეროთ რეპეტიცია და ძმაკაცი უნდა ის შენდახრია სახში წაიყვანე, ამაზეც უნერვიულია. იყო ბოლოს ვის ნახევარი, როცა დამირეკა. მე მალე მოვალ დამელოდე. ხომ მეთქი რა შეხო ყველაფერი სცენას და ხას უნდა გადააყოლო და მე არ გახსოვარ. ხასიათი როგორ გამიფუჭე მითხრა და ეს იყო მისი ბოლო საუბარი. უკეცხეს ნახევარზე დამირეკეს რომ დათო ცუდათ არის. მეტყობა პირდაპირ ვერ მითხრეს და ხა ხიმშიდან ამ ბავშვი გფსიბნელი იყო, ყინული იყო, ყინვა იყო და ისე ჯოხით ხელში ფეხით წავედი. რეკავდი და არამის არ სარიღებდა და ამან უკვე ძალიან დამცამფრა რომ რა ხდება ცუდათ და სიკვდილზე ამიფიქრია. მეთქი ან წემა მაუწი ან რაღაცა შუა გზაში ხიდი კარი რო გადმოვიარე ტრასაზე დავდექი და მანქანა მოდიოდა იმიტომ რომ ერთმა ჩაერა არ გამიჩერა გადაუკეტე გზა რომ ხوار გადამივლის მეთქი და რო გაჩერა მიყვირეს და ბიჭები ისდენ და ხა ხამია და რამე რო არი ფიქრად მე უთხალი დათუნიკა ვერ ყოფილა ცუდად მეთქი და ეგრევე შეცვენ დამაჯინე და თურმე ამად გაუგიათ რომ დათუნიკა სცენაზე გარდაიცვალა და გიჟივით მოქროდნენ ონიდან მე მიყვანე სამანტ ყოფუში უკვე ბევრი ხალხი რო დავინახე, ვიკითხე აღარ არის დათო მეთქი და ვერცერთმა ვერ შემომხედა, ვერცერთმა ვერ გაიმეტა სიტყვა ეთქვათ რომ დათო აღარ არის. სცენაზე ცეკვის დროს გარდაიცვალა. მან შექმნა ანსამბლი რაჭაში, რაეო ანსამბლი, ძალიან ფანტასტიკური ანსამბლი შექმნა და ეგაც ბიჭები უნებოდნენ ჩვენ დაბჭრდილავს. აი ამ რაეოთი გავიდა და გასაოცრად ძალიან უყვარდა სიმღერა აბაულა. აი ამ სიმღერით მან იმღერა ეს აბაულა. კადრებს ვერ უყურებ, ჯერ ვერ ვსაც მაგისტრის რო უყურავ მის კონცერტს ბოლოს და წარმოიდგინე წნევა აწეული აქვს, გრძნობს, მაგრამ არ უღალატა სცენას, არ უღალატა სიმღერას, ბოლომდე დაამთავრა, თავი დახარა და ვერასწე. აი ესეთი ადამიანი იყო. შეეძლო რომ შეეწყვეტა სიმღერა, ხო? იმიტომ ვიძახის დადიოდა დიდი ბერი სამოქალაქო დასაცმელს. ბედნიერი რომ ვემსახურე 20 წელიწადი უანგარო, დავტოვე ჩემი ექიმობა. ჩემი სამსახური, იმიტომ რომ ყოველი დილათენდებოდა დათოთი. ჩემი ცხოვრება გამოიწვია. ძალიან ჭირდებოდი. ამას მე გძნობდი. სულ მე ვავსებ. ეს იყო ჩემი უდიდესი სამსახური. ამას დიდი სამსახური არ არსებობს. მე ფიქრობ სიყვარული. რა თქმა უნდა, მე მსახურებოდი სიყვარულს. თავიდან ბოლომდე დავით იყო სიყვარული. და როცა ასეთი ადამიანის გვერდზე ცხოვრობ, ეს არის ბედნიერება. მე ვიცახოდი, მეგობრებო, მე ყველაზე დიდარი ქალბატონი ვარ საქართველოში. მე ვცხოვრობ უდიდესი ქართველის გვერდზე. ეს იყო ჩემი სიმდიდა. უკვე თამამად ვიცახი, რომ იმიტომ რომ ყველამ გაიგო რა კაცი იყო ეს კაცი და ვისთან მიცხოვრია მე. მე მინდა გამაცნოთ და მომიყვათ შვილზე. და ის წუთები, როდესაც დაინახეთ თქვენი შვილი. 3 იანვარს დილიდან არ გავჩერებულ, არ ბღაოდი და რაც 5 თუ 10 წუთი სიჩუმე ჩამოვარდა ამ სახლში სადაც მე დავითი იყო დავით და ეს წილისუფანი და უცებ აღმოხდა დავით ბიჭი ხო არ დაიბადა და ზუსტად იმ წუთას დაირეკა რომ უკვე საკისრო კეთა მიდიოდა გაგუას კლინიკაში დასვენებაც რაღაც გვიანდებაოდა წავიყვანთ მეთქი თხოვთ გააჩერეთ ცოტა ხანი და უკვე რა აი ზღრუბთან უკვე ეზოში დარეკეს ბიჭის ხმა იქ მოგვასმენინეს საოცარი იყო ეს мама მიდიოდა ის შემოდიოდა და მე უთხარი ვეუბნები ხოლმე პატარა ბიჭუნას რა იყო ასეთი რა უთხარით ერთმანეს ვაცდით გზაში შენ იქით მე აქეთ ვერ დაეტევოდით დედამიწაზე რა ხმა კონდა სიხარული სიხარული ვერ აღიქ იმიტომ რომ ეს ყველაფერი მე გავაკეთე მისთვის მე მინდოდა რომ მას გაეღიმა ბოლომდე მე მინდოდა რომ მას ეგზნო ეს დიდი სიხარული და ეს არისო ეს ადამიანი და ამიტომ მე არ მივიცი ჩემთვის უფლება რომ მე გამხარებოდა. და ეს ბავშვი ისე უღიმღამოდ წამოიყვანეთ,
ის პირველი ორი დღე აი რომეს თქვი რომ ლალი მეგობარსეულები დღეს კი მეცოდება უკვე ეს ბა ამას პრიუჩი არ მიიღებენ მან არაფერი არ მითხრა გამომართვა ეს ბავშვი მოეფერა და მე ცოტა ხნის მერე საღამოს მითხრა ასე ნუ იფიქრებ მას ესმის და ცოდვა რა თქმა უნდა მის მერე მას არ მიფიქრე უკვე ჩემი ამოსავალი წერტილი ის არის იტორა გავს ძალიან დავით შეგაყვარათ უკვე თავი ხო? კი, გავს შემოგვიყვარა. ყველაზე ჭვიანად იქცევა. თითქოს გძნობს რომ მე მისთვის ბოლოდაა. გურგური ძახით შვილი ხო, რა ხან ბიჭუნას უფრო. ბიჭუნა. ხო, მამამისმა დაარქვა თევდორე. სანამ დაიბადებოდა, რატო ბაბუამისის სახელი იყო და თევდორე და სულ ეძახო და ოქროსთმიანო თევდორე, მალე მოდი, ოქროსთმიანო თევდორე, მალე მოდი. მე რას ვიცოდე მამამისი არ დახვდებოდა და უკვე მომიდა რომ დავითი ცხმეოდა და ამიტომ ორივე დავარქვი დავით თევდორე და ვარ ასე პატარა კაცია აი მოდი ვაი მე თავი როგორ დახარ აი ჭი მომოციტრისაც არა ვარ მე მე პატარა კაცია პატარა კაცია აი მე პატარა კაცია გავს დავით შეიძლება დავიჭირო ში პატარა დათუნიკას ხიპლაძე ხარ დათუნიკა თეოდორე დაწერა თეოთო ოქროსფერი თმები ოქროსფერი დაიბადა რა ვიცი მამის მარტო ეწინასწარმეტ ყველა ესე თქვა ხო ოქროსთმიანო თევდორე მალე მოდი ბადერე კაცია ვაი მე რა საოცრება ბადერე კაცია რა კაი мама არ დახტა რომ იცოდეთ აი როგორ ფიქრობთ ახლა როგორ იქნება თქვენი მეგობრობა მე მგონი დამეგობრდები თუთუოდ ყველაფერი უნდა გავაკეთო რომ დიდი რაჭველი გახდეს თბილისში თუ გავზარდე მას რაჭას ვერ შევაყარებ იცით? რაჭაში მიყავთ. ხო, მინდა რომ რაჭაში შეშის ჩეხვა ნახოს, ვაზის წამლა ნახოს, რაჭული ზეცა ნახოს, რაჭული ალიური ნახოს, ყინვა ნახოს, თოვლი ნახოს. სხვანაირად მე მაგას თუ რომ мама არ ხვდება, რას მოველოდი რომ ეს კაცი ასე ადამტოებდა. ეხლა ბავშვი ხელში, იქ მოხუცი დედა დათოსი 99 წლის ქალბატონი. დიახ. ამიტომ მინდა რომ რაჭასთან ვიყო ახლოს ვიყო და დათოხო კულტურის ცენტრის დირექტორი იყო და ხოლმე თავისუფალია და ვითხოვე რომ მე გავაგზელებ მეთქი ამ ადგილზე ვიცი მისი იდეები, ვიცი მისი პროექტები. მე მინდა ჩვენ ინტერვიუ დავამთავრო იმით, რის შესახებაც თქვენგან გავიგე, თუ მე ბატონ დავით სურდა რომ ჩვენი გადაცემით ჩვენ ჩავსულიყავით რაჭაში. მოდით ჩვენი შემდეგი შეხვედრა შედგეს რაჭაში. უყურებდა ყველა თქვენ გადაცემას და უხაროდა. პირველი თოვლი კახეთში, იქ იტალიაში, იქ თქვა, ერთი ეკახოფერია. რაჭისკენ როდის იზამს გზას? მაგრამ დარჩა ეს ასე დავითი აღარ არის და თქვენ რაჭაში იმედია გზას მალე გააკეთებთ. ნახავთ რაჭას. მე რაჭას უფლის რეზიდენციას ვეძახებ. სამუა უფალი იქ დაისვენებს. ძალიან დიდი მადლობა და მადლობა ამ სიყვარულის სამბისთვის, რომელიც თქვენ აი ესე არაჩვეულებრივად მოუყევით ჩემს და ჩვენს მაყურებელს. და დაიღიმე. აღი, დაიღიმე, გაუღიმე სტუმარს. რა იყავა? აღი, საყვარელი ბიჭონა. მარტოობაც უყარს, როგორც მამას უყარდა. იმას და რუსას ისტორიას უნდა მოუყვეთ ახლა ჩემს გადაცემაში პირველად ეს წვილი არის ტელეეკრანებზე ფართო საზოგადოების წინ